გადაცემის სპონსორია ჩვენი სუფრა, უცვლელი ბედნიერება. Masterchef-ის სპონსორია სამზარეულო აქსესუარების ბრენდი OXO. ყველაზე დაუვიწყარი წუთები ერთად იქმნება. Masterchef-ის სპონსორია ჩეხური ლუდის სტაროპრამენი. სტაროპრამენი შექმნილია ექსპერტებისთვის. გადაცემის სპონსორია მელოჩი ჟიზნი. ახლა უკვე ახალი სახელწოდებით ფინო. ფინო, როცა სახლში სიმყუდროვეა. Masterchef-ის სპონსორია ბიუბიუს ნედლი ქათმის ხორცის პროდუქტები. ბიუბიუ, ქართულ სიმინდზე გაზრდილი ქათამი. Masterchef-ის სპონსორია ვერონა ჯგუფი, სმეგის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში. სმეგი, იტალიური ტექნოლოგია და დიზაინი. გადაცემის სპონსორია პრეზიდენტის ლავნე. პრეზიდენტი, როცა სიამოვნება, მნიშვნელოვანია. საქართველო ევროპაზია და ჩვენ ვიცხებ. ჩვენ ყველანი აგვართ იმისთვის, რომ გულს შემატკიოთ ჩვენს ნაკრებს. მოგესალმებით Masterchef-ის დიდ სამზარეულოში ქართული სპორტის ლეგენდებთან ერთად. ქალბატონო ნონა, ბატონო ვლადიმერ, ძალიან დიდი პატივია თქვენს ორ შორის ჩემი დგომა. ეს ადამიანები არიან გმირები ეგრეთ წოდებული და მთავარი ჩვენი მონაპოვარი შეფ კონსტანტინე, რა თქმა უნდა, მის გარეშე ხომ არაფერი არ შეიძლება. მოგესალმებით. მე მგონი ჩვენთვის ორივესთვის ეს ახალი რაღაცაა. მაგრამ გემოს ნამდვილად გვაქვს, ამიტომ სიამოვნებით დავაგემოვნებ თქვენს გაკეთებულ კერძებს. თავარი შეფი ყავს, რაც თავარია და ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. მივესალმები კონკურსანტებს. მინდა გითხრათ, რომ მე თვითონ მიყვარს ძალიან კულინარია და სახლში ვცდილობ ხოლმე თავისუფალ დროს რაღაცეები გავაკეთო და ამიტომ დიდი სიამოვნებით იყურებ და გავსინჯავ თქვენ ნამუშევარს. წარმატებას გისურვებ ყველას. ეს რაღაცას დავამატებ, ისე სხვადასხვაგვარად მეც ვაკეთებდი ყოველნაირ საჭმელს, ასე რომ გაკეთება გიწევა. მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს საქართველოს ფეხბურთისთვის არის ისტორიული დღე. დღეს ამდენი ხნის განმავლობაში საქართველო პირველად გადის ევროპის ჩემპიონატს. ეს პირველი მატჩი გვაქვს თურქეთთან და ბიჭებო, ძელ საქართველოს და არა მარტო გვაქვს თქვენი იმედი და ეხლა გამარჯობა უნდა იყოს ჩვენ, აუცილებლად. საერთოდ სპორტი იმითია ძალიან მაგარი და კარგი, რომ გვაერთიანებს, მით უმეტეს ფეხბურთი. ამიტომ მოდით ერთად უსურვოთ წარმატება ჩვენ ნაკრებს. არაფერი არა იმაზე დიდი ემოცია საზოგადოებისთვის. როგორც სპორტში წარმატებები და განსაკუთრებით ფეხბურთში, იმიტომ მილიარდობით ხალხი უყურებს ფეხბურთს. ამიტომ მე თქვენთან ერთად მინდა უსურვო მათ გამოსვლას, მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. ეს თაობა ძალიან ბევრ სიხარულს მოგვიტანს საერთოდ. და სწორედ ამიტომ Masterchef-ის დიდ სამზარეულოში ყველაზე აზარტული მონაწილეების შექმნით. და თქვენი ამოცანა მოამზადოთ ისეთი კერძები, რომელიც ყველაზე მეტად მოუხდება ევროპის ჩემპიონატს. ფეხბურთი, ლუდი და ხემსი, მე მგონი ძალიან კარგი კომბინაცია, კოლაბორაცია ფეხბურთის აკურებლად. საქართველოს ნაკრებს წინ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში ელის თურქეთთან. ამიტომ დღეს უნდა მოამზადოთ თქვენ შეუდარებელი კერძები, რომელიც იქნება
იდეალური ლუდთან, სტავროპრამენთან ერთად. ჩეხური ლუდი სტავროპრამენი 150 წელზე მეტია. სოფლიოს წამყვანი ლუდის ექსპერტების მიერ მზადდება. დავალების შესასრულებლად გექნებათ მხოლოდ და მხოლოდ 30 წუთი. როგორ გაგვა? რა შევასრულებთ ეს უკეთეს საქმე? ნერვიულობ ძალიან. სანამ მომზადებას დაიწყებთ, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი სტუდია მორთო ივენტ კომპანია Party Lab-მა. ზათხარ ბრძოლისთვის. დია შე! მოემზადეთ დრო ჩაიწოთ. ეს გახს ჩვენ სტაროპრამენის დავალება. აუცილებლო, ჩვენი მთავარი ინგრედიენტი არის ეს ცირცირი ლუდი, აუცილებლად. აწყვე ფინიდან დამჭირდება საცხობი ქაღალდი. ვიღებ ოქსოს საწურს, ლიმნის, ასევე დასაჭრელს და ასევე საზონ ჭიქას. დამჭირდება ჩვენი სუფრის მზესუმზირის ზეთი. ტექნიკიდან დამჭირდება სმეგის უმაგრესი ხელის ჩოპ ბლენდერი. ჭირდება პრეზიდენტის კარაქი, ავიღებ კეფირს. აბა სტავალება გვაქვს და მოხსენი, ხე მე გეპატიჟებით, ხე არ გინდა მე გეპატიჟებით. აჰა, გადაგები. დავედით მე ჩემი სეზონის. აჰა, წავედი. მე გეპატიჟებით. ბიჭო, მე ერთი გაკ, ორი გაკ, მე სამი მაგ. ფეხბურთის ჩემპიონატი იწყება, ცეცხლი ინთება, ჟიურიც განსაკუთრებული ყავს და ის ხალხიც განსაკუთრებულია, ვის გამოც ეს ყველაფერი ხდება. შესაბამისად, ვიწყებ მზადებას. რაღაც გიყურებ და სერიოზულ რამეს აკეთებ. კი, დღეს განსაკუთრებულად მოემზადე ამ დღისთვის, რომ თქვენ მოგაწოდოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, მექსიკურ ქართული ვარიაციებით მისადევნებელი ლუდზე. რას გიმზადებ? მე გიმზადებ ცხვის პროდუქტების დაფას. ეს ჩემი პროდუქტიც მოგიტანია. გქონია ეს ქულებს დაგიწეს? ეს იქნება ის ჯადო, რომელიც ჩვენს მოწინააღმდეგეებს დაამარცხებს და ჩვენს ბიჭებს იცენ სალას. ეგ უკვე მომწონს. ეს ჭადია თუ რა არის? ჭადია არის ეგ. ძალიან უხდება ზღვის პროდუქტებს. ზღვის პროდუქტს ცოტა ისე ვარ. ცუდად. უი რა გაქვს? ჭადი რო გაჭამოთ. ყველაფერს ხომ შეჭამს ადამიანი მაგრამ. ამიტომ ისეთი соуსი უნდა გააკეთო და ისეთი მჭადი, რომ გადაფაროს ქალბატონი ნონას გემოვნება. ახავ ამზადებთ ლუდის соуსს. ძალიან ცოტა დრო მაქვს, ესე არასდროს არ მიჩქარია მასტერშეფის სამზარეულოში, სულ რაღაც ნახევარი საათი და მალე იწყება ფეხბურთი, ასე რომ მინდა რომ დროში ჩავეტიო კარგად. რაღაცა ბეკონს ხედავ და რა ხდება ბეკონს? იყვარს ბეკონი. ბეკონის მოტკვეჩი. იყვარს ხომ ბეკონი? ბეკონის მოტკვეჩიებს ვაკეთებ, კაპერსის ჩიფსებს, ნივრის, თუ გიყვართ, ვაკეთებ შებოლილ სუნგულს, ოდრავ ქართული გემოცრა შევიტანო და პარმეზანის ჩიფსებს და ლუდის соуსს. მინდა რომ ეს იყოს გაერთიანებული დაფა. რასაც იძახით ძალიან მაგარი უნდა იყოს. ეხლა გავხსნი ბიუბიუს ფილეს, რომელიც დღეს დამჭირდება. აბა, სტაროპრამენი ჩვენს გვერდით არის და აბა გაგვიმარჯოს. გაუმარჯოს ბიჭებს და წარმატებები. აი, სტეიკის გარდა ალბათ ყველა ხორც უნდა დაბეგვა, ხო? კი, მაგრამ შინცელიც არის ეს და შინცელიც აუცილებლად უნდა დაუბეგოთ, რომ იმიტომ რომ ხბოსი არის და მაინც უმირო არ დარჩეს რა. ადვილად რომ მოიჭრას და ადვილად რომ შეიჭამოს ესე თქვა. რა სამზადებს? შინიცელს ავსტრია. კი, ანუ ჩემი აზრით ლუდთან ყველაზე კარგი კომბინაცია არის და შესაბამისად ლუდსა ძალიან მოუხდება. კი, ნამდვილად. ამ გადაცემის შემდეგ თავისუფლად შემიძლია თქვა, რომ სპორტის ორი ლეგენდის პირადი შეფი ვიყავი. არანაირი პრობლემა არ არის. მეგობრებო, დარჩა ზუსტად 10 წუთი. დროა კერძის დასრულებაზე და სერვირებაზე ვიფიქროთ. ძალიან ძალიან ცოტა დროა დარჩენილი, თავზე ცეცხლი პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით მიკიდია და მოდის ქალბატონი ნონა. ვაიმე, რა კარგად გამოიყურება. ეს არის ქათმის პაშტეტი. გადაწყვიტა რომ კერძი გავასინჯო და იმდენად არეულობა მაქვს რომ ვასინჯე ვაი ამ ხელას. ვაი, ვაი, ვაი. იმია გადაჭიო. რა ცოტა მომეჭი ეს რა? გამიბრასდათა. შენერს აღმევი. ყველაზე დიდი ჩიფსი რაც იყო კარგად ესე გადაუსვი და ლუთან ერთად დავა ხო? ძალიან გემრიელი იქნება ლუთან ერთად ჩემსაც. ძალიან კარგია. მადლობა დიდი. მე მინდა ერთი ყვითელი ბარათი მოგცე. რატოში? რატო? ო არა. აბათო მიხდები რატო? ყვითელი კომბოსტო რატო? ზოგადად კომბოსტო. კომბოსტო ფეხბურთელების არ არის კარგი პროდუქტი, იმიტომ რომ გაზებს წარმოქმნის ორგანიზმში და მეორე ვარჯიშის დროს. არა, კომბოსტო მინდოდა რომ მეკეთებინა მე.
და მაგრამ ეს ხომ მოყარულებისთვის არის და ამიტომ ამას დავიფებულია მიარზე გადახმოწმეში ვიყენებ ოქსოს პროდუქციას და ძალიან კომფორტული და კარგი აღმოჩნდა ძალიან გაგვიმარტივა 30 წუთი რომელიც ძალიან ნერვიული აღმოჩნდა ჩვენთვის საფხულში ყველაზე მაგარი გამაგრილებელი საშუალება შეიძლება გახდეს და როცა ფეხბურთს უყურებ და ადრენალინი ტვინში გასხავს. დაშვენსაზე ძალიან გემრიელად გამოიყურება. კი, ძალიან გემრიელი იქნება, ხპირდებით. გავსინჯოთ. გავსინჯეთ. შემიძლიათ ცოტა სიცხარე ხარ დავამატო. ბავშვს აქვს ყველაზე სწორი გემო, ხო იცი? თუ რა მოსწონს მის რეცეპტორს, იძახის თუ არ არის. ცოტა მცხარეა. ცოტა მცხარეა, კაი. ო! ბოლო სამ წუთში ვაპირებ რომ მოვასწრო თევზი შევწვა. აა მეგობრებო, ბიუბიუს ქონია თურმე შებოლილი ქათმის პროდუქცია, შეგიძლიათ დააგემოვნო. ათი, ცხრა, რვა, შვიდი, ექვსი, ხუთი, ოთხი, სამი, ორი. ერთი და ხელები მაღლა. გიორგი, გითხარით თუ რა კერძი მოამზადეთ სტაროპრამენის ტურისტის? მე მომზადე ავსტრიული შნიცელის. მე აქედან მოწვევს. კი ბატონო. ძალიან, თუმცა ყოველას ვერ შეხედე და ყოველ ლამაზია. ძალიან გემრიელია. ძალიან кай შოუზია. იმიტომ ჩვენთან უფრო მწარე შოუზები ვიცი და შენი რა თქმა უნდა კონსერვ ვიზუალურად ძალიან მომწონს. არულა. მე მომამზადე მიდიები პომიდრის სოუსში. მე მგონი აქ ყველა მის შეკარგად გააკეთა ჩვენ მოვლილი გვაქვს რომ ძალიან ძნელი იქნება არჩევა. მე მომამზადე ზღვის პროდუქტების, ესე ვთქვათ, დაფალოთთან მისაყოლებელი. ბარაბულკა ყოველთვის მიყვარს და შეგვიძლია გითხრათ. აღარ ისე ჟაკველები გას მადამოგივა ადამიანს, რა. აღარ გეუნების. გეუნებით, ნამდვილად მომეწონა სამივე პერჩი. შნიცელი ბევრჯერ მიჭამია და ერთ-ერთი უგემრიელია რაც მე ხო ძალიან მომეწონა ძალიან მომეწონა შოუში სამი ჩემგან იჭერთ 10-იანს თუ მაქსიმუმია ხოლმე გამარჯობა ჩე ნახოთ აბა როგორ გაართვით თავს სტაროპრამენის დავალებას უხდება თუ არა თქვენი კერძი მას პირველი შეხედულება რაც არის, ჩემთვის ცოტათი სქელია თქვენი. ორმაგი პანირება გაუკეთეთ. მაგრამ პირველი პანირება რაც არ უნდა ორმაგი იყოს ძალიან სქელი. ანუ სუხე შნიცელია. ხრაშუნა ჯავშანი არის. სინჯავს შეფ კონსტანტინე ჩემს შნიცელს თავისი ტრადიციული სახით. თამარია რო გემრიელია. გაქვს სამი ფაქტურა, ანუ ხრა ტუნა, რბილი და კიდევ სხვა ხრა ტუნა, ხო, უფრო ფრეში და ხრა ტუნა, რომელიც თავისივე ბოჭკოებს გაწვდის და გიხსნის აი ამ გემოს ბუკეტს და ლუთთან მიდის. მადლობა შეფ. შეფ, თქვენ როგორც იცით, ყველაფერი ერთად და გემრიელად. გემრიელი საჭმენია. სტაროპრამენსას უხდება პასტა სოუსი, რომელიც თქვენ მოამზადეთ, კიდევ უფრო აცოცხლებს მის გემოს და რაღაცნაირ გვირგვინს უკეთებს, რომელიც ხსნის, ათამაშებს გემოებს და კარგად ზის. მადლობა. ლუდი, ფეხბურთის ყურება, ჩემი მიდიები ერთად არის იდეალური შეკრული კერძი. ოთო.
გინოთქვა, რომ თევზი და მჭარი პირველად გავსინჯე, ესე ერთად. და ზღვის პროდუქტები კომბინაციაში და კარგი მიგნება. კარგია ლაიმის სიმჯავის და პომიდორის სიმჯავის შემოყვანა. მომწონს. წარმატებული. ლუცაც ძალიან კარგად აჩდება გემში. მადლობა. მადლობა. ხა ნახოთ ბატონი ვლადიმირი რას იწვის ვალოდია. სალოთა ბატონი ვლადიმერი აგემონებს შემკერს, ამიტომ ყველაფერი ერთად გასინჯოს, იმიტომ რომ ძალიან გემრიელია, მართლა ძალიან გემრიელია ჩემი კერძი. მე 5 წელი ვცხოვრობდი კიპროსზე, იქ მუშაობდი და მთელი ეს 5 წელი ვწამდი ამ ზღვის რაღაცებს და ძალიან მომწონს. ძალიან კარგია გაგგილიზე. მადლობა. აი გრინა იჩამოს რა. იმონი ხوار მოვაწო. აი. გლუტენ მისტრება ხო სწორი. მე ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ხვდები რომ ორ ბუმბერას ადამიანს ჩემი მომზადებული კერძი ძალიან მოსწონს. მე მაგალითად რო დავსდე მაგიდაზე და მომართვან ყველა კერძს მივუწევ ძალიან დიდი სიამოვნები. ყველა ძალიან გემრიელია, დიდი მადლობა თქვენ. ანანო, გითხარით თუ რა კერძები მოამზადეთ ჩვენი ლუდი სტავროპრამენის ტურში? შეფ, მე მოგიმზადეთ ქათმის მუიძის პაშტეტი პილოს ცომის ჩიპსთან ერთად. ია ჰაეროვანია სუხარით კნაბუნა. მე მოგიმზადეთ პარმეზანის ჩიპსი, ლუდის სოუსი, მოგიმზადეთ კაპერსის ჩიპსი, შებოლილი სულგონის და ბეკონის. აქშიგინთ რა იყო? მე რატო უნდა დადე? რატო დადე? ეხა მაგაშიც არ იყოს ლაპარაკი. იე! კარგია, კომფორტული საჭმენია. შეგეძლიათ ფეხებ აწეულმა მოკალათებულმაც მიირთვა და სასიამოვნოდ უყურო ფეხებს. დიდი მადლობა. მე მოგიმზადეთ ზუსტად ასე სტაროპლამერის ლუდს შეეფერება თხილეული სხვადასხვა საინტერესო საკმასებით და ბრი გამომცხარი, რომელს ჩიფსებს ამოვაწევ თამაში. კარგი მიგნება. ესეთი სახრატუნო რაღაცების მომზადება ყურების დროს. ესე იგი ტორტილას ჩიფსები გვაქვს, ლობიოს წვიანი მისადევნებელი, მექსიკურ ქართული გაერთიანებული ტაკობურია. საქართველოს ნაკრები რომ მოიგებს ევროპის ჩემპიონატს, აი იმ ფინალის შემდეგ აქვს სუპრა ნატალიას გაფრთხილებული და ბიჭებო ნატალიასთან გეუბნები ყველას. ამას რომ მოrcები მერე უნდა მიიღო, იმიტომ რომ ცოტა ისა აქვს ხო დისკომფორტი, აი ამ თან უყურებდე, თან არ გინდა გოლი გამაზო და არ გინდა მისი ნაბიჯი ნაბიჯს გამოაკლდე. ძალიან ახთოვანებული ხარ ვარ 9 საათში, რომ აი ამდენი რამის მომზადება შეიძლება. თავარია გემრიელი თუ? გემრიელი არის რა თქმა უნდა. მადლობა. რენკა ეს კი წლება, მაგრამ კარგად უხდება. შემიგებ თქვა რომ ძნება პირდაპირ.
როდესაც ლეგენდას შენი კერძი მოსწოს, შენც ლეგენდა ხდები. ეს ძალიან კარგია, ფეხბურთს უყურება, რაღაცას უყურებ და ზედა ჩამოყეს. კი ბატონო, ვეცადე რომ მარტივი ყავფილიყავდო, ესეც ჩაცახე. აი ეს უნდა გავსინდიო. კი ბატონო. ასე ლამაზად რო არ შემწვარი. დიახ. ამას სპეციალურად ატრიალებ თუ რა არის? დიახ, ორივე მხრიდან ბრაწავ. კაია ნამდვილად. დიდი მადლობა. შენერია. უღრმესი მადლობა. სიმჯანს ხალბატონი ნონა და ძალიან ცოტა ნერვიულობა არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წინ დგას მართლა ცოცხალი ლეგენდა. ქენი გამზადებულია ის სპეციალურად მოხდება ტელევიზორთან ჟელაზა ფეხბურთის გუნდი. ზუსტად დიახ, ეს იყო დავალება. ის შეგვიძლია ხელი დაიღო, შეგვიძლია კომზი დაიღო. დიახ, დიახ. რა ის ხოჭი თაი დრო რომ იძა რაღაცა რომ იდა. აი ეს ადამიანო ზუსტად ის ვარიანტია და მშვენიერია ვიზუალურად ასეო. მადლობა უღრმესი. ჯოზი დავალება საუკეთესოდ გაართვა თავი. ცოტა მეშვენი ვარ, რომ ცოტა მეტი მარილი მოხდებოდა. ძალიან კაია. რა ხდა? მე მგონი აქ ის პროფესიონალები ხარ, ყოველთვის გეტყვით, რომ ყველაფერი კარგია. მადლობა. გაფასები თან კარგად არიან გეთქვით. დიდი მადლობა. კაია, ფეხბურთს უხდება. დიდი მადლობა. და მიწაღებია და ნაგები აუ არ მოგერიდოთ, კარგად ჭამეთ ნელაც რა. კარგად რო ჭამოთ და ჩაუჯდეთ კარგად. ჩაუჯექით, დამერწყდეთ, მაგიტომ რომ შეკრებდით. სანამ ფეხბურთი დაიწყება, გვინდა რომ სამი საუკეთესო კერძის ავტორი დავასახელოთ. სადგადრო დონდრა. პირველი არის ანა. ვინაიდან ყოველთვის ეს ზღვის პროდუქტები იყო ფავორიტი ჩემი და სადილის ამ ვახშმის, ამიტომ ჩემი საზრით, სუბიექტური აზრით არის ოთო. სანაც მეხარია რომ არ მოგატყოთ, სამ საუკეთესო შორის ვარ. და მესამე საუკეთესო კერძის ავტორი ჩვენთვის გახდა ნატალია. უბრალოდ კერძის არა, პურმარილის ავტორი. რა ჩეკვაჩები წამოვიდა კიდევ? ჩემო ლამაზებო, ეს უბრალოდ თუ რახან არ დავსახელდეთ, დაგიცმეთ უბრალოდ, ხო? დიდი მადლობა საინტერესო თამაშისთვის. მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს საქართველოს ნაკრებს წინ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში ელის თურქეთთან. და ჩვენი დიდი გულშემატკივრობა მათ, რომელიც ძალიან ჯიბია. და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით 22 ივნისს საქართველოს პირველი არქის ეთერში ფეხბურთის დაწყებით. აი, წავედით და ის ფეხბურთი. გადაცემის სპონსორია ჩვენი სუფრა. ჩვენი სუფრა, ტრადიციულად გემრიელი. Masterchef-ის სპონსორია სამზარეულო აქსესუარების ბრენდი OXO. ყველაზე დაუვიწყარი წუთები ერთად იქმნება. Masterchef-ის სპონსორია ჩეხური ლუდი სტაროპრამენი. სტაროპრამენი შექმნილია ექსპერტებისთვის. დიასახლისების არჩევანი მელოჩი ჟიზნი უკვე ახალი სახელწოდებით. ფინო. უკრაინული წარმოების საყოფაცხოვრებო პროდუქცია ფინო. როცა სახლში სიმყუდროვეა. Masterchef-ის სპონსორია ბიუბიუს ნედლი ქათმის ხორცპროდუქტები. წარმოებული საქართველოში 2013 წლიდან.
Masterchef-ს წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკით უზრუნველყოფს ავეჯის სახლი ვერონა და სარემონტო მასალების შოურუმი ვენეტო დიზაინი, სმეგის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში. გადაცემის სპონსორია პრეზიდენტი, ფრანგული ბრენდი, ლიდერი ყველის, კარაქისა და ნაღების წარმოებაში, პრეზიდენტი, შეხედე ცხოვრებას მადიანა. Masterchef-ი მეორე კულინარიული მატჩი. ფეხბურთის ყურების ზოს ყველაფერი კარგად მოდის ხეიცი. დაან ორიგინალურია კაია. ამდეს მოასწრებთ ახლა? მოასწრებთ. ჯერ არ დაგიჭრია და. აი მოასწრებთ. 22 დღის 15 საათსა და 30 წუთზე პირველ არხზე. Masterchef-ი იგრძელი ფეხბურთის გემო. გადაცემის სპონსორია ჩვენი სუფრა, უცვლელი ბედნიერება. Masterchef-ის სპონსორია სამზარეულო აქსესუარების ბრენდი OXO. ყველაზე დაუვიწყარი წუთები ერთად იქმნება. Masterchef-ის სპონსორია ჩეხური ლუდის სტაროპრამენი. სტაროპრამენი შექმნილია ექსპერტებისთვის. გადაცემის სპონსორია მელოჩი ჟიზნი. ახლა უკვე ახალი სახელწოდებით ფინო. ფინო, როცა სახლში სიმყუდროვეა. Masterchef-ის სპონსორია ბიუბიუს ნედლი ქათმის ხორც პროდუქტები. ბიუბიუ, ქართულ სიმინძზე გაზრდილი ქათამი. Masterchef-ის სპონსორია ვერონა ჯგუფი, სმეგის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში. სმეგი, იტალიური ტექნოლოგია და დიზაინი. გადაცემის სპონსორია პრეზიდენტის ლაბნე. პრეზიდენტი, როცა სიამოვნება, მნიშვნელოვანია.